Als potis budget ma transport is sahi 13 million rvas od datia tasilari miqom. Tanqa kalakshi infrastrukturu proyektebzia gatrili. Potis meri ambobs rom am tanqidan satskhorebeli korpusebis sakhuravebis kapitaluri sheketebisatvis 150000 tasilari daikharjeba. Sul rehabilitatsia 8 korpusis sakhuravs chautardeba. Meris ganxadobit asove transportit miqebuli tanqidan moxteba mshenebare teatris dasruleba ristvisats 3 million 700000 tasilari daikharjeba. Potis meri irtsmuneba rom ოქტომბრიდან დაიწყება ცენტრალური სტადიონის რეაბილიტაციას გულისხმობს. Ტრანსპორტით მიღებული თანხიდან ამისათვის 2 მილიონ ნახევარი გამოიყოფა. Ასევე 2 მილიონ ნახევარი დაიხარჯება აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაციისათვის. დავით სარსანიაც განცხადებით ქალაქში 7 სატუმბი სადგურია. მისივე თქმით, ქალაქს 2 ახალი სატუმბი სადგური დაემატება. Მოხდება ძველის რეაბილიტაციაც. Თანხის ხარჯი კი 1 მილიონ ლარს მიაღწევს. აღმაშენებლის ქუჩა ნომერ 16, 18 და 21 საცხოვრებელ კორპუსს გარე ფასადი გაურემონტდება. ამისათვის 1 მილიონ 500000 ლარი დაიხარჯება. Თუ რატომ არ დაიწყო ამ დრომდე სამუშაოები არგუმენტად ფოთის მერი ამბობს რომ თანხა გვიან აპრილის ბოლოს დაირიცხა. Თუ რატომ ვერ გახდა ეს პერიოდი საკმარისი აღნიშნული პროექტების განხორციელებისათვის მერი ვერ აკონკრეტებს. Რა თქმა უნდა არსებობს საზოგადოების მხრიდან სწორი შენიშვნა, ძალიან ბევრი კითხვები, თუ რატო არ მიმდინარეობს ჩვენს ქალაქში მშენებლობები. Მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ ჩვენ სამწუხაროდ ცოტა მოგვიანებით დაგვიმტკიცდა ტრანსფერის თანხები, ეს იყო დაახლოებით აპრილისთვის ბოლოს. ბუნებრივია მოიცავს ეგ სამუშაო დროს. Ეს პროექტები არის როგორც თეატრის მშენებლობა, ასევე აღმაშენებლის რეაბილიტაცია, დანელიას ქუჩის რეაბილიტაცია, თეატრის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავით სარსანიას განცხადებით, ყველა პროექტზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია. ოქტომბრის შუა რიცხვებიდან სამუშაოები აქტიურ ფაზაში შევა. Ფოთში კინოთეატრი კულტურის სახლის დარბაზში განთავსდება. Ქალაქის ხელმძღვანელობა ვისოლ ჯგუფთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. Აღნიშნული კომპანიის ფინანსებით კულტურის სახლის დარბაზი გარემოთდება. ფოთელი ახალგაზრდების უმრავლესობას ფართო ეკრანზე ფილმი არასოდეს უნახავს. Მოქალაქეები იმედოვნებენ, რომ კინოთეატრის გახსნა უვადოდ არ გადაიდება. Ყოფილი კინოთეატრის ადგილას ახალი კინოთეატრი არაშენდება. Მრავალი წელია ფოთელები ქალაქში კინოთეატრის გახსნას ელოდებიან. Იქ სადაც ადრე ძველი კინოთეატრი ფუნქციონირებდა, ვისოლ ჯგუფმა მულტიფუნქციონალური შენობის მშენებლობა დაიწყო. Მაშინდელი ხელისუფლება ამბობდა, რომ შენობის ერთ-ერთ სართულზე კინოთეატრი განთავსდებოდა, თუმცა გარკვეული პერიოდის შემდეგ მშენებლობა შეჩერდა. Იმდენი წელია ფოთი არსებობს და არ არის და ახლა იქნება? Უნდა კონდეს, რა თქმა უნდა. Რა და ეს კინოთეატრი და ყველაფერი რა, რაც საჭიროა ახალგაზრდებისთვის. Ძალიან მინდა რომ განახლდეს კინოთეატრი და ახალგაზრდებს კონდეს გასართობი ადგილი რომ არიჯდნენ. ყოველთვის სახში ამ ტელევიზორების შემკული. Ძალიან გთხოვთ რომ ჩვენ ქალაქში როგორმე მოაწესრიგეთ კინოს პრობლემა. სოფლებში უკეთესი პირობებია ვიდრე ფოთში. ფოთში წასულია ხელი და არაფერი არ აგვაქვს. ფოთის მერი დავით სარსანია დღეს ამბობს, რომ ვისოლ ჯგუფსა და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებების შედეგად გადაწყდა, რომ კულტურის სახლში მდებარე დარბაზს, სადაც ამ დროისათვის ფოთის თეატრია განთავსებული, რეაბილიტაცია ჩაუტარდება და კინოთეატრიც იქ განთავსდება. დავით სარსანია ამბობს, რომ ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება იმიტომ მიიღო, რომ კულტურის სახლში განთავსებული კინოთეატრი ქალაქის საკუთრება იქნება. ხოლო თუ მულტიფუნქციონალურ შენობაში კინოთეატრი განთავსდებოდა, იგი ვისოლის საკუთრება იქნებოდა. სარსანიას განცხადებით, უახლოეს მომავალში სარეაბილიტაციო სამუშაოებზე იგი ვისოლ ჯგუფთან მოლაპარაკებებს დაიწყებს. ჩვენ ინტენსიურ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ ვისოლ ჯგუფთან, რომელთანაც გვაქვს კონტრაქტი დადებული, რომელმაც უნდა ააშენოს კინოთეატრი და ეს პრობლემა ფაქტიურად უკვე გადაწყვეტილია ველოდებით მშენებლობის დაწყებას. ასე რომ ვფიქრობთ, რომ წლევანდელ წელს დაიწყება გრანდიოზული კინოსახლის მშენებლობა ჩვენს ქალაქში. ფოთელები იმედოვნებენ, რომ ფართო ეკრანზე ფილმის ნახვას, რომელსაც წლები ელოდებიან, უმოკლეს ვადებში შეძლებენ. ფოთში მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელის ფილიალი გაიხსნა. გახსნა საზეიმო ვითარებაში შედგა.
დღეს ფოთში მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელის ფილიალი გაიხსნა. ბერმელი საქართველოს ფინანსურ ბაზარზე 2001 წლიდან ფუნქციონირებს. ამ ხნის განმავლობაში ორგანიზაციამ 100-მდე ადამიანი დაასაქმა და 200,000-ზე მეტ კლიენტს მოემსახურა. Prezentatsia sazaimo vitarebashi gaimarta da mas majoritari deputatis biuros khemzghonelits estreboda. Mikrosafinanso organizatsia Bermelis tsarmomadgelebma damsre sazogadoebas amomtsuravi informatsia miatsodes organizatsiis mushaobis shesakheb. Mikrosafinanso organizatsia Bermeli gartsebs khodasqo sakhis sesxebs da aseve igebs danazogebs. Am filialis gartse shedegat dasakteba uamravi khalkhi da aseve fikrob chvens gapartuebos. Bunebrivia rotsa ბევრი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კვირდება, მათ შორის კონკურენცია შესაბამისად გამოიწვევს დაბალი პროცენტის დადგენას. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელი მალე ფილიალებს სხვა რეგიონებშიც გახსნის. ფოთის კოლხეთმა გასვლითი მატჩი გამართა, გუნდი რუსთავის მეტალურგს შეხვდა. მთავარმა მწვრთნელმა გუნდის თამაში დადებით შეაფასა. რუსთავში დავით ყიფიანის სახელობის თასის გათამაშების მერვედ ფინალის პირველი შეხვედრა გაიმართა. ერთმანეთ შეხვდნენ რუსთავის მეტალურგი და ფოთის კოლხეთი. Матчи მოიგეს რუსთაველებმა ანგარიშით 2-0. ფოთელებს ჰქონდა რამდენიმე ხელსაყრელი მომენტი მეტოქის კართან, თუმცა დათა სიჭინავამ ორჯერ ძელს მოახვედრა ბურთი, ხოლო გიორგი ჭედიას მეტად სახიფათო დარტყმა გააუნებელყო რუსთაველთა მეკარემ. Ბიჭებს რამოდენიმე მომენტი ჰქონდა თვალის გასატანი, მაგრამ იქნა რამოდენიმე შეცდომა დაცვის ხარში დაშვებული, ამიტომ ანგარიში დაფიქსირდა მეტოქის სასარგებლოდ 2-0. მე მაქსიმალურად ვეცდებით განმეორებით თამაში კიდევ ჩვენი ვეცადოთ. ამ წყულში საპასუხო შეხვედრა ფოთში 30 ოქტომბერს გაიმართება. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენი პარტნიორი ტელევიზიის თელავის თანამგზავრის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. 2013 წლის 1 სექტემბრიდან ძალაში შევიდა კანონი, რომლის მიხედვითაც მუნიციპალურ ბაღებს მთლიანად სახელმწიფო დააფინანსებს. ახალმა კანონმა მშობლები გადასახადისგან მთლიანად გაათავისუფლა, თუმცა ბაღებში გარკვეული პრობლემებიც შექმნა. მას შემდეგ, რაც ბაღები უფასო გახდა, სკოლამდელ დაწესებულებებში რაიმე სახის გადასახადის შემოღება აიკრძალა. სწორედ ამიტომ ყველა ბაღში გაუქმდა დამატებითი წრეები, რომლის საფასურსაც მშობლები ბაღის გადასახადთან ერთად იხდიდნენ. წრეების გაუქმების საკითხზე განსხვავებული მოსაზრება აქვთ ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელსა და საბავშვო ბაღების გამგეებს. ამისი ნაკლოვანება არ არის ისეთი მნიშვნელოვანი. შესაძლებელია, რომ თვითონ აღზრდელმავე შეუსოს და გადასცეს ბავშვს სტანდარტზემოთ განათლება. ბავშვთა რაოდენობა ძალიან ბევრია. საბავშვო ბაღის აღმზრდელი ვერ შეძლებს ყველანაირი, აი დაატვირთვაც, რომ ჩადოს თავისი მთელი ძალა და ენერგია, რომ ყველაფერი ზედმიწევნით შეასწავლოს, რასაც დღევანდელი ბავშვ ახალი თაობა ითხოვს ჩვენგან. ამიტომ მშობლებს სურთ ზედმეტი ცოდნა მიიღონ ბავშვებმა ამა თუ იმ სფეროში. Ეს იქნება ინგლისური, ეს იქნება ცეკვის საათები თუ რა. შეიცვალა უფრო მნიშვნელოვანი და მშობლებსაც აწუხებს, ის რომ სტანდარტების სწავლების შეთავაზების უფლება არ აქვს და შესაბამისად წრეები აღარ იარსებებს. გადასახადის გაუქმებას მიესალმებიან, თუმცა წრეების არსებობის აუცილებლობაზე საუბრობენ მშობლებიც. კარგი იქნებოდა თუ გაიხსნებოდა წრეებიც, მუსიკის, ცეკვის ან თუნდაც სხვა. სასურველი იქნებოდა რომ იყოს სხვადასხვა ჯგუფებიც, იყოს მუსიკა, ცეკვა, ინგლისური და ასე სხვა რაღაცები კიდევ დამატებები. ახალი კანონის თანახმად ყველა ბაღი უზრუნველყოფილი უნდა იყოს მაღალხარისხიანი სასმელი და ცხელი წყლით, გათბობისა და ვენტილაციის სისტემით, ასევე სრულფასოვანი მრავალფეროვანი კვებითა და სამედიცინო მომსახურებით. მიუხედავად ამისა, ბაღაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ აღნიშნულ სტანდარტებს ბაღების გაერთიანებაში შემავალი ვერცერთი სკოლამდელი დაწესებულება ვერ აკმაყოფილებს. ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, ეხა ყველაფერი მოძველებულია, მაგრამ შეძლების დაგვარად მაინც ზრუნველობა ძალიან დიდია სკოლამდე დაწესებულებებში და სიძველია, მაგრამ სისუფთავე ყველგან გვაქვს. ეს იმდენად პრობლემური საკითხია, ერთ დღეში, ერთ თვეში მოგვარებადი ვერ იქნება. მოცულობით უდიდესი სამუშაოებია შესასრულებელი. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ჩვენგან მშობელიც და ბავშვიც იყოს კმაყოფილი, მაგრამ დღევანდელი ინფრასტრუქტურა არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი მშობელი დავაკმაყოფილოთ და ბავშვი დავაკმაყოფილოთ ჩვენი ინფრასტრუქტურული გარემოთი. ახალი კანონის ამოქმედებამდე თელავის მუნიციპალიტეტში არსებულ 5 საბავშვო ბაღში გადასახადი 25 ლარს შეადგენდა, ხოლო დანარჩენ 22 ბაღში 15 ლარს. ახალი კანონის თანახმად სახელმწიფო ერთ ბავშვს თვეში 20 ლარით აფინანსებს, რაც ძვირადღირებული ბაღებისთვის ერთგვარი დანაკლისია. თელავის 7
ბაგაბაღის ხელმძღვანელი კი აცხადებს, რომ მათ სახელმწიფო თითოეულ ბავშვზე არა 20, არამედ 15 ლარს უხდის. Დაბოლოს კი გთავაზობთ ასევე ჩვენი პარტნიორი ტელევიზიის, ჭიათურის იმერვიზის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. საჩხერის სახალხო თეატრი პრემიერისთვის ემზადება. მსახიობმა ლევან ჭედლიძემ აკაკი გეწაძის პიესის ორად გაყოფილი ცრემლის მიხედვით საჩხერის სახალხო თეატრის რეჟისორებთან ერთად კულტურის სახლის სცენაზე ყარამან ყანთელაძე გააცოცხლა. ლევან ჭედლიძე სახმეტელის თეატრისა და არტჰოლის არტისტს ეკუთვნის პროექტი თეატრის პოპულარიზაცია რეგიონებში, რომლის ეგიდით ის ამჯერად საჩხერეში მუშაობს. ბევრ ქალაქებში განსხვავებით საჩხერისაგან ხედავ, რომ ყველა ასაკის ადამიან შეუძლია მივიდეს თეატრში და ნახოს სპექტაკლი. დიდს, პატარას, ქალს, კაცს. რაღაც გული მტკივარო, ჩვენ არა გვაქვს ამის ფუფუნება და ძალიან მინდოდა, რომ გამეკეთებინა, რომ რაღაც რეგულარული სახეც ჰქონდეს ამ ყველაფერს, მაგრამ ძალიან დიდ სირთულეებთან არის ხა დაკავშირებული ეს ყველაფერი, აღარ დავკონკრეტდები რასთან და რასთან, გასაგებია ყველასთვის. მაგრამ მაინც შიშველი ხელებით რაღაც შევებრძოლით ამ დიდ პრობლემას და მე ვფიქრობ, რომ რაღაც რეკორდულ დროში რაღაც გმირობა ჩავიძინეთ ფაქტიურად მე და ჩემმა მეგობრებმა. ლევანი თავისი გმირის, ყარამანის მსგავსად მშობლიური სოფლიდან ქალაქში წასული ახალგაზრდა. სწორედ ამიტომ გადაწყვიტა მთავარი როლის თამაშიც. ეს იდეა სპექტაკლში ჩადებული არის სოფლიო იდეა ზოგადად, რომ არაფრის ფასად დარღის დატოვება შენი ადგილი, შენი მიწის, შენი წყლის, სადაც ახარ, სადაც დაიბადე, გაიზარდე, არაფრის ფასად. და არ გვეგონოს, რომ სადაც არავართ, იქ კარგია და სამოთხეა. ყარამანი ქალაქში წასვლასა და გამდიდრებაზე ოცნებობს. მისი სატყფო კი მღვდლის შვილი გულჩინა, რომელიც ყმაწვილი კაცის სიყვარულს უპასუხოდ ტოვებს. ბედის საძებნელად ყარამანი მეგობართან ერთად ქალაქში მიდის. აქ მათ უამრავი დაბრკოლება შეხვდებათ. ანუ გულჩინა ისეთი პიროვნებაა, მღვდლის შვილია და გათამამებული გოგოა, რომელიც ყარამანს ძალიან უყვარს და ნუ აწვალებს, იცის რომ უყვარს და მისი ყურადღებას სიამოვნებს და თან აწვალებს. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი გურამ შუკაკიძია. თეატრის სცენაზე გატარებული მთელი შეგნებული ცხოვრება, მრავალწლიანი სამსახიობო და სარეჟისორო გამოცდილება მას ამ სპექტაკლის დადგმაში დაეხმარა. რეჟისორი სპექტაკლში თვითონაც თამაშობს. გულჩინაზე შეყვარებული ქალაქში წასვლის სურვილი შეპყრობილი ყარამანასა და მისი მეგობრის კეჭო ჩალაძისბეთს მაყურებელი სპექტაკლის ნახვისას გაიგებს. ამ სცენაზე პრემიერა 30 სექტემბერს გაიმართება. კეჭო და ყარამანა კი თავიანთი სიმღერით მთვარეს კვლავ დაადნობენ. თუ როგორ შეძლო რეჟისორმა სოფელში მცხოვრები ახალგაზრდების ქალაქისკენ სწრაფვის უარყოფითი მხარეების წარმოჩენა, ამას მაყურებელი შეაფასებს. კომედია, კარგი კომედია. მაყურებელს შეუძლია კარგად იხალისოს. 86 წელი იყო ჭიათურის თეატრში ეს სპექტაკლი, როცა ვითამაშე, მაშინ ახალგაზრდა ვიყავი, თვებიც ჰქონდა, სამწუხაროდ ახლა აღარ მაქვს, მაგრამ რა ვქნა, აი შინაგანად გრძნობ კიდე შემიძლია რაღაც და როგორ მოახერხებ, ამას ვნახავთ 30-ში. შვიდმოქმედებიანი სპექტაკლი საჩხერის სახალხო თეატრის დასმა ერთ თვეში დადგა. სცენოგრაფიას გიორგი მეტონიძე უძღვება, რომელიც სპექტაკლშიც თამაშობს. არის ისეთი პრობლემური თემებიც, რასაც სოფლის მთიანი სოფლის დაცლა ჰქვია ახალგაზრდობით და ძირითადად გარბის ქალაქისაკენ ეს ახალგაზრდობა და ამ გამოუცდელ, ამ სუფთა ფურცელს, როგორ რა პრობლემები ხვდება ქალაქში, რა სირთულეებს აწყდებიან, რა მანკიერი თვისებები ახასიათებს დიდ ქალაქებს, აი ამაზეა საუბარი. სპექტაკლის ნახვა ნებისმიერ მსურველს შეუძლია, თუმცა ის სპეციალურად მოზარდი თაობისთვის დაიდგა. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური ხვალამდე გემშვიდობებათ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.